ტედ ბანდი, რომელმაც ჟურნალისტების წყალობით ყველაზე ქარიზმატული მკვლელის სახელი შეიძინა, შეერთებული შტატების ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ მანიაკად ითვლება, რადგან ახალგაზრდა, საკმაოდ სიმპათიური, ინტელექტუალური, აბსოლუტურად არ ჰგავდა სასტიკ მოძალადეს. მეტიც, ადამიანების მოხიბლის შესაშური ნიჭით დაჯილდოებული ბანდი უნიკალური ტალანტს, ჯერ გულუბრყვილ მსხვერპლის მერე კი სასამართლოში ნაფიცი მსაჯულების კეთილგანწყობის მოსაპოვებლად იყენებდა. თეოდორ ბანდი 1946 წლის 26 ნოემბერს დაიბადა ვერმონტის შტატში, პატარა ქალაქ ბირლინგსტონის მარტოხელა დედების თავშესაფარში. ახალშობილის დედას 19 წლის ელეონორ კოუელს არც სამუშაო ჰქონდა, არც საკუთარი თავის რჩენის იმედი, ამიტომ დაუფიქრებლად დაუბრუნდა მშობლიურ სახლს, სადაც მართალი მშობლებმა მიიღეს, მაგრამ შულზე მეურვეობა ჩამოართვეს და წამოზრდილი ტედიც დიდხანს თვლიდა ბებიას და ბაბუას საკუთარ მშობლებად. თუმცა დაუზუსტებელი ინფორმაციით სემუელი ელეონორას მამა მართლაც შეიძლება ყოფილიყო ტედის ბაბუაც და ნამდვილი მამაც. სემუელი მძიმე ხასიათის სასტიკი ადამიანი იყო, რომელსაც ნაცნობები ტირანად ახასიათებდნენ. ხშირად კარგავდა მოწმინებას, ჯავს კი მეტწილად ჩინაურებზე იყრიდა და არც ფიზიკურ ძალადობას ერიდებოდა. ტედის ბებია, ქალბატონი მარგარეტი კი კლინიკური დეპრესიით იტანჯებოდა და პერიოდულად მიმართავდა ელექტროშოკით მკურნალობის მეთოდს. ჩვეულებრივ, მკვლელის ან მანიაკის სადისტური გადახრა ბავშვობიდანვე ვლინდება. გამონაკლისი არც ტედ ბანდი აღმოჩნდა, რომელმაც 3 წლის ასაკში სამზარეულოში დანები მოაგროვა და მჭრელი პირით ჩაძინებული კუზენის გარშემო ჩამოამწკრივა. არასასიამოვნო შემთხვევას ელეონორა შეესწრო, რომელიც სერიოზულად შეშფოთდა და ერთის მხრივ მამის ტირანიისგან თავის დასაღწევად, მეორეს მხრივ კი მცირეწლოვანი ტედის სადისტური გავლენისგან დასაცავად მშობლიური სახლის დატოვება გადაწყვიტა. ახალგაზრდა ქალი ვაშინგტონის შტატში, ქალაქ ტაკომაში გადაბარგდა და ბიძასთან ახლოს დაბინავდა. მერე კი სახელი შეიცვალა, ლუიზა ნელსონი გახდა და მომავალ მეუღლეს ჯონ ბანდისაც შეხვდა, რომელმაც მართალია ნაკლები ხალისით, მაგრამ მაინც გადაიბარა ტედიზე მეურვეობა. თუმცა მოზარდმა ვერ შეძლო მისი მიღება, რადგან სემუელი ენატრებოდა. სწორედ მას თვლიდა ნამდვილ მამად და აუტანელი ხასიათის მიუხედავად მაინც აღფრთოვანებით იხსენებდა. პრობლემები ტედის არამხოლოდ სახლში, არამედ თანატოლებთანაც უჩნდებოდა, თუმცა საკუთარ თავში ჩაკეტილი მოზარდი, რომელიც ზედმეტად მორცხვი და მორიდებული იყო, არც სკოლაში იჩაგრებოდა, არც გარიყულად გრძნობდა თავს. მოგვიანებით ბანდი ამბობდა, რომ ყოველთვის მარტოობისკენ ისწრაფოდა, რადგან არასოდეს გამოსდიოდა ადამიანებთან ურთიერთობა. სითამომე და გამბედაობა ტედიმ ვაშინგტონის უნივერსიტეტში მოიკრიბა, სადაც პირველ სიყვარულს მდიდარ და ინტელექტუალურ ლამაზმანს სტეფანი ბრუკს შეხვდა, თუმცა ერთწლიანი რომანის შემდეგ სტეფანის იმედი გაუცრუდა, ტედი ნაკლებად პერსპექტიულ ახალგაზრდად ჩათვალა და სინანულის გარეშე მიატოვა. ბანდი მძიმედ განიცადა განშორება, დიდი ხნით ჩაიდო წყენა გულში და საკუთარ თავს შეჰპირდა, რომ აუცილებლად გადაუხდიდა მოღალატეს სამაგიეროს. გულგატეხილმა ბანდიმ უნივერსიტეტი მიატოვა და ჯერ ფილადელფიაში გაემგზავრა ნათესავებთან, მერე კი ვერმონტში დაბრუნდა, სადაც ოფიციალური დოკუმენტები გამოითხოვა და ოჯახის მთავარ საიდუმლოსაც მიაგნო. დაბადების მოწმობაში ნამდვილი დედის ვინაობა ამოიკითხა და როგორც მოგვიანებით თავად აღნიშნა, მოულოდნელობისაგან თავბრო დაეხო, თუმცა ერთ ზგონზე მოსულმა შეძლო ელეონორას პატიება, რადგან მთელი ცხოვრება თავს მოტყუებულად და დამცირებულად გრძნობდა. ერთწლიანი ხეტიალის შემდეგ 1969 წელს ტედი ისევ ვაშინგტონში დაბრუნდა ფსიქოლოგიის შესწავლის სურვილით უნივერსიტეტში ჩააბარა და ახლა ახალ სიყვარულს ლიზა კენდელს შეხვდა, ვისთანაც რომანი 1976 წლამდე მის დაპატიმრებამდე გაგრძელდა. ერთი შეხედვით ბანდი თითქოს დამშვიდდა და კარიერაზე ზრუნვას შეუდგა. ვაშინგტონის გუბერნატორის დენიელ ევანსის საარჩევნო კამპანიაში ჩაება და კრიზისულ ცენტრში დაიწყო მუშაობა, სადაც პოტენციალური თვითმკვლელების გადარჩენას ცდილობდა. მერე კი იურიდიულ სკოლაში ჩააბარა და მომხიბვლელი ლიზას სიყვარულმა გაიტაცა, თუმცა ძველი წყენა მაინც ვერ დაივიწყა. ის შურისძიებაზე ფიქრობდა და 1973 წლის ბოლოს სან-ფრანცისკოში მივლინებულს მართლაც მიეცა რევანშის აღების შანსი, როცა შემთხვევით პირველ სიყვარულს გადაეყარა. ტედით მოხიბულ სტეფანის ძველი გრძნობები მოეძალა და როცა ცოლობასაც დათანხმდა, კმაყოფილმა ბანდიმ უბოდიშოდ მიატოვა, თუმცა შურისძიებამ არ დააკმაყოფილა და 1974 წლის 4 იანვარს ნადირობის სეზონიც გაიხსნა. მართალია 6 თვის მანძილზე რამდენიმე შტატის საუნივერსიტეტო კამპუსიდან 8 გოგონა გაქრა, მაგრამ პოლიციას არც უფიქრია უცნაური შემთხვევების ერთ საქმედ გაერთიანება, რადგან დანაშაულის გეოგრაფია მასშტაბური აღმოჩნდა. იმ მახასიათებლებსა და გარეგნულ თავისებურებებს კი, რაც დაკარგულ გოგონებს აერთიანებდათ, საკმაოდ გვიან მიაქცია ყურადღება. მსხვერპლად ბანდი ყოველთვის ახალგაზრდა ლამაზმანებს ირჩევდა ერთნაირი ვარცხნელობით, გრძელი გაშლილი შუაზე გაყოფილი თმით, ანუ ზუსტად ისე, როგორც სტეფანი ატარებდა.
უცნაურია, მაგრამ გოგონები მეტწილად ხალხმრავალი ბარებიდან, პლაჟიდან ან სუპერმარკეტის ავტოსადგომებიდან იკარგებოდნენ, რადგან ბოროტმოქმედს, რომელიც არასოდეს იწვევდა 6 ყოველთვის საკუთარი ნებით მიყვებოდნენ. მშვენიერ ფსიქოლოგს და манипуляტორ ბანდის მართლაც დიდებულად გამოსდიოდა გამოუცდელი გოგონების მდობის მოპოვება და ოსტატურად სარგებლობდა მათი გულის ხმერებით, კოჭლობდა და ყავარჯენს დაყრდნობილი დახმარებას, ან დოლბანდით ხელგადახოვული საყიდლების ავტომობილამდე მიტანას თხოვდა, მერე კი ძლიერი დარტყმით აბრუებდა მანქანაში ბორკილით აბამდა და ტყეში მიჰყავდა, სადაც სექსუალური ძალადობის შემდეგ უმოწყალოდ კლავდა. მართალია ბანდი მსხვერპლს ყოველთვის მარხავდა, მაგრამ ზოგჯერ უკან ბრუნდებოდა, ცხედარს ახალ ტანსაცმელს აცმევდა და მაკიაჟს უკეთებდა. ბორკილით დატყვევება ან თოკითხელის შეკვრა გაუკუღმართებული მანიაკის ნადირობის აუცილებელ რიტუალს წარმოადგენდა, რადგან სწორედ მსხვერპლის უსუსურობა იზიდავდა და ხიბლავდა. მოგვიანებით უკვე პატიმარმა ბანდიმ ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა, რომ ნეგატიური გავლენა მის ფსიქიკაზე იმ კომიქსებმა მოახდინეს, სადაც ქალზე ძალადობა იყო აღწერილი და რომელთა კითხვა მოზარდობაში განსაკუთრებით მოსწონდა. ბანდის მტკიცებით, მსგავსი შინაარსის ლიტერატურით გადაცემა, რომელსაც ნებისმიერის ფსიქიკის გადაგვარება შეუძლია, ძალიან გავს ნარკოტიკულ დამოკიდებულებას, რადგან რაც მეც კითხულობ, მით უფრო მეტის საკითხვის სურვილი გიჩნდება. პირველი ეჭვი ბანდის წინააღმდეგ პოლიციას მაშინ გაუჩნდა, როცა ივლისის მზიან დღეს სიეტლის პლაჟიდან რამდენიმე საათში ორი გოგონა გაუჩინარდა. ერთ-ერთი ჯენის ოტი მძიმე ნივთების ავტომობილში ჩატვირთვის მიზეზებით ბანდიმ სახლში შეიტყუა. მეორე დენის ნალსლანდი კი თავად ჩაუჩნდა მანქანაში და საკუთარი ნებით გაჰყვა სახლში, სადაც ჯერ დენის ოტის მკვლელობის მოწმე გახდა, მერე კი თვითონ ემსხვერპლა სასტიკმანიაკს. გოგონების გაუჩინარების შემდეგ პოლიციამ მოწმეები დაკითხა, რომელთა უმეტესობამ დეტალურად აღწერა ახალგაზრდა სიმპათიური მამაკაცი თეთრ სპორტულ კოსტიუმში, რომელიც დამსვენებლებს ტედის სახელით გაეცნო. სამართალდამცავებმა სწრაფად შეადგინეს ეჭვმიტანელთა ნუსხა და სავარაუდო დამნაშავეების ფოტორობოტებიც აჩვენეს ტელევიზიით, რომელთა შორის ერთ-ერთი ლიზა კენდელმა ამოიცნო და პოლიციასაც დაუკავშირდა, თუმცა მის შეშფოთებას არავინ მიაქცია ყურადღება, რადგან დეტექტივები ასობით მსგავს შეტყობინებას იღებდნენ. პერსპექტიული იურისტის და საზოგადოების ღირსეული წევრის პატიოსნებაში ეჭვის შეტანა კი დროის ფუჭად ხარჯვად მიაჩნდათ. 1974 წლის ოქტომბერში სამართალდამცავებმა კიდევ 5 გოგონას დამახინჯებული ცხედარი იპოვეს, თუმცა სამხილს ვერსად მიაგნეს. მართალია ინიციატივა ისევ კენდელმა გამოიჩინა და ამჯერად უფრო თამამად განაცხადა საკუთარი ეჭვის შესახებ, მაგრამ სასურველ შედეგს მაინც ვერ მიაღწია, თუმცა ბანდიმ მალე თავად დაუშვა შეცდომა. 19 წლის კეროლ დე რონჩის ქარიზმატული მკვლელი პოლიციელად გაეცნო და მანქანაშიც ჩაისვა, მაგრამ ბორკილებ დადებულმა გოგონამ მაინც მოახერხა თავის დახსნა და გაქცევა. არ გაუმართლა ბანდის არც მაშინ, როცა საგზაო პოლიციის ოფიცერმა, რომელსაც მძღოლის ქცევა საჭოდ მოეჩვენა, ავტომობილის გაჩხრეკას თხოვა და მანიაკის სრულ ნაკრებს მიაგნო ხელბორკილის, სათხილამურო ნიღბისა და ძალაყინის, თოკისა და ნეილონის წინდის ჩათვლით. ბანდი დააკავეს, მისი სახლი კი საგულდაგულოდ გაჩხრიკეს და როცა საჭოს ვერაფერს მიაგნებს, ისევ ლიზა კენდელს მიმართეს, რომელაც გულწრფელად მოუწყო სამართალდამცავებს ბანდის აგრესიულ ქცევასა და იმ უცნაურ ნივთებზე, რომელთაც შემთხვევით გადააწყდა. ყოფილი საყვარლის ჩვენების შემდეგ პოლიცია ბანდის ავტომობილითაც დაინტერესდა, რომელიც რამდენიმე დღის გაყიდული აღმოჩნდა, თუმცა დეტექტივებმა მაინც შეძლეს მისი მოძიება და ყურადღების შესწავლის შემდეგ პირველ ხელმოსაჭით სამხილს. ერთ-ერთი დაღუპული გოგონას, კეტრინ კემბელის და საოცრებით გადარჩენილი კეროლ დე რონჩის თმის ღერს მიაგნეს. ამასთანავე დე რონჩის ერთი წუთითაც არ შეპარვია ეჭვი ბანდის ამოცნობისას. 1976 წლის 23 თებერვალს სასამართლომ კეროლ დე რონჩის გადაცებისას საქმის განხილვა დაიწყო. ბანდიმ კი ადვოკატის რჩევით მისთვის მინიჭებული უფლებით ნაფიც მსაჯულთა წინაშე სიტყვით გამოსვლა მოითხოვა, რადგან დარწმუნებული იყო, რომ მათ მოხიბლას და სასჯელისგან თავის დაღწევას შეძლებდა, თუმცა საკმაოდ წონადი სამხილების წყალობით 15 წლიანი სასჯელით ბანდი გისოსებს მიღმა აღმოჩნდა. რამდენიმე კვირაში კი საპატიმროს დეტალური გეგმისა და გადამალული ხელსაწყოების პოვნის შემდეგ, რაც ნათლად მიუთითებდა გაქცევის განზრახვაზე, ყველასგან იზოლირებულ ცალკე საკანში გადაინაცვლა. უცნაურია, მაგრამ სასტიკი მანიაკის პატიმრობის რეჟიმი ბევრად მსუბუქი აღმოჩნდა ვიდრე სხვა პატიმრების. ამასთანავე ბანდიმ, რომელსაც ყოველთვის კარგად გამოსდიოდა ადამიანების მოხიბლა და მათი კეთილგანწყობის დამსახურება, ციხის დაცვაც მოაჯადოვა, რომელიც პატიმარს ანებიურებდა და დიეტის გათვალისწინებით არასოდეს ეუბნებოდა უარს საყვარელი კერძების მირთმევაზე. რამდენიმე თვეში სასამართლომ ახალი, ბევრად მძიმე კეტრინ კემბელის მკვლელობა წაუყენა ბანდის ბრალად და იუტას შტატიდან კოლორადოს საპატიმროში გადაიყვანა, სადაც პატიმარმა ჯერ ბიბლიოთეკის სტუმრობა მოისურვა, მერე კი ღიად დატოვებული ფანჯრიდან გადაძრა. მართალია თავისუფლება ხანმოკლე აღმოჩნდა და 6 დღეში ბანდი ისევ მშობლიურ საკანს დაუბრუნდა, მაგრამ არც გაქცევის ახალ გეგმაზე თქვა უარი და 1977 წლის 30 დეკემბერს ალესილის სახრახნისით კედელში გაკეთებული ხვრელით
ისევ მოახერხა გაქცევა და ძალიანაც გაუმართლა, რადგან მისი გაუჩინარება მხოლოდ 17 საათის შემდეგ აღმოაჩინეს, როცა ჯერ ჩიკაგოში, მერე კი ფლორიდაში ჩაფრინდა, სადაც კრის ჰაგენის სახელით ახალი ცხოვრების დაწყება მოისურვა, თუმცა დოკუმენტების გარეშე დარჩენილმა სამუშაო ვერ იშოვა. სუპერმარკეტის ძარცვას მიიღო ხელი და არც ძველ ჩვეულებას უღალატა. ბანდი სტუდენტ გოგონებზე თავდასხმა და მკვლელობა წაუყენეს ბრალად უცნაურია, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი მანიაკის დაცვის სურვილი 5 ადვოკატმა გამოთქვა, რომელთაც ბრალდებულ სასამართლოსთან გარიგება და მკვლელობის აღიარება. სანაცვლოდ კი სიკვდილით დასჯის 75 წლიანი პატიმრობით შეცვლის მოთხოვნა ურჩიეს. ბანდიმ შეთავაზება მიიღო, თუმცა ბოლო წუთს გადაიფიქრა, რადგან სჯეროდა, რომ ისევ დააღწევდა თავს მართლმსაჯულებას. საბედნიეროდ ბანდის იმედი არ გაიზიარა მოსამართლემ და ქარიზმატულ მკვლელად ცნობილ სადის ელექტროსკამზე სიკვდილით დასჯა მიუსაჯა. აწრეულის ყველაზე ხმაურიან სასამართლო პროცესზე, რომელსაც 250-ზე მეტი ჟურნალისტი აშუქებდა, ბანდიმ შოუს დადგმა განისრახა და ძველ ნაცნობს კეროლ ენ ბუნს ჩვენების მიცემისას შესთავაზა ცოლობა. სხვადასხვა ქალბატონმა შეთავაზება მიიღო და როგორც ამბობენ 1982 წელს ბანდი უმცროსით შეეძინა. განაჩენის აღსრულება ორჯერ გადაიდო, რადგან ბანდი ყოველთვის ახერხებდა ყოფილიყო სასარგებლო. ჯერ გამოძიებასთან თანამშრომლობდა და გულწრფელად ყვებოდა საკუთარი დანაშაულებების შესახებ. მერე კი კრიმინალისტებს ეხმარებოდა გრინ რივერ ქუჩის მანიაკის შეპყრობაში მეტიც. ადვოკატების დახმარებით დაღუპულ გოგონათა ოჯახის წევრების დარწმუნებას კი სცადა, რათა მათ გუბერნატორის სახელზე შეედგინათ პეტიცია და სიკვდილით დასჯის გადავადება მოეთხოვათ. სანაცვლოდ კი დაღუპულთა ცხედრების დამარხვის ადგილის გამხელას შეჰპირდა, თუმცა მსხვერპლთა ოჯახის წევრებმა შეთავაზებაზე უარი თქვეს. სასამართლომ კი განაჩენი 99 წლის 24 იანვარს აღასრულა. ციხის გარშემო შეკრებილი უზარმაზარი ჯგუფის შეძახილების ფონზე, რომელთაც ჯერ ტრანსპარანტები აღმართეს წარწერით „დაიწვი ბანდი, დაიწვი“, მერე კი შედეგით კმაყოფილებმა ფეიერვერკები გაუშვეს.